ჩემი უბანია მოვედი ხმამივეცი არა მაქვს უფრო მე მოვიკითხე რომ როგორი აქტიურობაა მაინტერესებს ამაში ცუდი მეგონი არაფერი არ არის მე სია ხოლოდ ხო კი რატომ დამალეთ მერე არ დავმალე ხალხის აღრიცხვას ვაწარმოებ საიდან ვარ ბაისუბნიდან ვარ რომელი პარტიიდან ბრძოლები უცნებიდან უბრალოდ მაინტერესებს ჩემი ხალხის დასრება რამდე ეს როგორ არის ჩემო კარო ცი უბანუბან რიცხავენ ახლა უბანის მაგალ უბანში 100 ოჯახი იმ ოჯახიდან არის მაგათა 300 კაცი აუჩეული ხო ამ 300 კაციდან რამდენი მოვიდა ვიც არ მოვიდა მე რომ უბრალოდ ხალხს შევეხმიანოთ და უთხრათ რომ მობძანოთ მე შემოგებით მანქანები მე მოემსახურებიან და მოიყვანენ სხვა აქ არაფერი პრობლემა არ არის მანქანა საერთოდ ცეცკოს დანიშნული მანქანებია ცესკოს დანიშნული მანქანებია თუ ქართული ოცნების პარტიული მანქანები? მანქანები ყველა მანქანებში მუშაობს დანიშნული. გაუგზავნეთ რომელი ყველა პარტიიდან მუშაობს. რომელ პარტიას წარმოადგენთ? ოცნებას. ოფში საერთო სიამოვნებით. რომელ აგიტატორი რამდენი ხალხი მოაქვს? მიმწენდებით. მე კოორდინატორი. თავრობის პარტი. Harı bakırdın sen o bak geldiler. Temur niye Temur geldi bir? O en hapisteyim olsun sarı. Kim getir Allah uzun talya. Şöpürat var. Halk muyukanda işi sayıkan sakış. Çön iyi mesela hatrit. Çön soplis. Tam ucuda var ismi hatrit. Ve akbara bir durum. Halkı muyukanda sarı çeyine başı. Esat o avis hacep sünginaz kavuru. Kavuru var.